ნაირად არ სამეცნიერო უნივერსიტეტთან მდებარე სიტი სპორტის კორტებზე მიმდინარეობს ტრადიციული წლის შემაჯამებელი ტურნირი მოზარდ ჩოგბურთელთა შორის. ტურნირში 10-დან 16 წლამდე გოგონები და ვაჟები გამოდიან. სიტი სპორტის ტურნირი, რომელსაც Nike-ის და Adidas-ის სახით სერიოზული სპონსორი გამოუჩნდა, განსხვავებული ფორმატით ტარდება 2012 წლიდან ჩოგბურთის საერთაშორისო ფედერაციის გადაწყვეტილებით 14 წლამდე ჩოგბურთელები ეგრეთ წოდებულ მინი ჩოგბურთს ითამაშებენ, სადაც კორტი ჩვეულებრივზე გაცილებით მცირე ზომის იქნება და ახალგაზრდა ჩოგბურთელებს ფიზიკური დატვირთვა შეუმცირდებათ. Adidasმა და Nike-მა აქტიურად მიიღო მონაწილეობა ამ ტურნირის ორგანიზებაში და მომავალშიც აპირებს აქტიურად მიიღოს მონაწილეობა და მხარი დაუჭიროს ჩოგბურთის განვითარებას, კერძოდ ბავშვთა მინი ჩოგბურთის განვითარებას საქართველოში. ძალიან საინტერესო და კარგი პროექტი არის, რომელიც ხელს შეუწყობს ჩოგბურთის პოპულარიზაციას ბავშვებში და იმედი გვაქვს, რომ ბევრი ბავშვი ჩაერთვება სპორტის ამ ლამაზ სახეობას.